მოგესალმებით, გიბრუნდებით 15 ივლისის მედია მიმოხილვით და არაჩვეულებრივი ამაღელვებელი ნიუსები გვაქვს თქვენთვის. ესეთი ბედნიერ ნოტაზე მინდა დავიწყო ჩვენი დღევანდელი მიმოხილვა და გითხრათ, რომ ძალიან სასიხარულო ამბავი გვაქვს. ქართველი ძალიან წარმატებული და კარგი მოჭადრაკე გიორგი სიბაშვილი დაინიშნა არაჩვეულებრივ ულამაზეს ფრანკ გოგონაზე, ასევე მოჭადრაკეზე, ცესილი ხოზერნოტზე, ამაღელვებელ გარემოში სთხოვა ბათუმში ხელი და მისგან მიიღო კი, მან თქვა კი. და ამის შესახებ ვიდეოც გვაქვს, რომელსაც გიორგის დაგვიზიარებს ფეისბუქზე და მოგვ საშუალება, რომ ნახოთ ეს პატარა ვიდეო. ასევე მინდა გითხრათ, რომ ქართველები იმყოფებიან ჩინეთში, როგორც ვიცით, ნინო ბაციაშვილი და ნანა ცაგნიძე წარმატებებს ვუსურებს ჩემ მხრიდან გოგონებს ტურნირზე და ნინო გვიზიარებს ფოტოებს ინსტაგრამიდან, ისეთ ლამაზ ჩინურ სამოსში. წარმატებები ნინო, გიხდება ძალიან ეს ჩინური სამოსი. და თუ კიდევ ხშირად დადებ ხოლმე პოსტებს და გოგონები იაქტიურებენ ფეისბუქის და ინსტაგრამის საშუალებით, ჩვენს ეთერში უფრო ხშირად მოხვდებიან და შევძლებთ, რომ გავაშუქოთ ყველა მოჭადრაკის ნიუსი შეძლების დაგვარად. მინდა სასიხარულო ინფორმაცია გითხრათ, რომელიც გაგვიზიარა ფეისბუქის საშუალებით მიხეილ ხარაბაძემ და გვითხრა, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში, კერძოდ ფილადელფიაში, ჩატარდა პარამოჭადრაკეებს შორის საერთაშორისო ჩემპიონატი, ფიდეს ეგიდით, სადაც გაიმარჯვა და წარმატება მოიპოვა და მსოფლიო ჩემპიონი გახდა ქართველი ვულოცავთ ლერის ამ წარმატებას და კიდევ უფრო მეტი წარმატებისთვის მიგეღწიოს. დღეისათვის სულ ეს იყო. ითამაშეთ ჭადრაკე.